სექსტეტის აღმასრულებელი დირექტორი გოგიტა თოდრაძე ევროპის სტატისტიკოსთა კონფერენციის ბიუროს წევრად აირჩიეს. ახლად არჩეულ ბიუროს კი კანადის მთავარი სტატისტიკოსი ხელმძღვანელობს. ბიუროს წევრები გოგიტა თოდრაძესთან ერთად იქნებიან ირლანდიის, ესტონეთის, სლოვენიის, ალბანეთის, მექსიკის და ავსტრალიის სტატისტიკის სამსახურის ხელმძღვანელები. არჩევნები ჟენევაში გაეროს ევროპის ეკონომიკური კომისიის ორგანიზებით ჩატარდა. ევროპის სტატისტიკოსთა კონფერენცია რეგიონის ოფიციალური სტატისტიკის მართვის უმაღლესი ორგანოა, რომელიც 56 ქვეყანას აერთიანებს. საქსტატში აცხადებენ, რომ ბიუროს არჩევნების შედეგები საქართველოს სტატისტიკის სისტემის საერთაშორისო დონეზე აღიარებას ნიშნავს და მიიჩნევა სანდო პარტნიორად როგორც რეგიონში, ასევე მსოფლიო მასშტაბით. ბიუროში აქტიური მონაწილეობით ჩვენს ქვეყანას ექნება შესაძლებლობა გარკვეული ზეგავლენა მოახდინოს ევროპის სტატისტიკის სისტემის განვითარებაზე და ეს არის უნიკალური შესაძლებლობა უშუალოდ ჩაერთოს საქართველო საერთაშორისო მასშტაბით სტატისტიკის პოლიტიკის გატარებაზე და ახალი სტანდარტების ჩამოყალიბებაში. First of all, thanks to all.